მარიამ ბერიძე დღეს გავხდი 7 წლის. ვსწავლობ მეთოთხმეტე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, ხატვა და თამაში. ყველაზე უფრო მიყვარს ცეკვა. ორი დღეა შევედი ცეკვის წრეზე. ცეკვაზე იმიტომ შევედი, რომ მასწავლებელია ახლობელი. ჩემი საყვარელი ცეკვაა აჭარული. საყვარელი ილეთია ეს. ყველაზე ძნელია ფეხების გაჭიანურება. ყველაზე ადვილია ხელის მოძრაობა. მე მაქვს ცეკვის 6 ფორმა. კონცერტზე მინდა მეძვას ესეთი კაბა. უნდა იყოს გრძელი, თეთრი და უნდა ეკეთოს ქამარი. მე კონცერტი მინდა მქონდეს პარიზში. მე ვაპირებ კიდევ ვიცეკვო 10 წელი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ლილე, ყველაზე ცელქია დემეტრე, ყველაზე ჭკვიანია თამარი, ყველაზე მშვიდია ანა. მე ვარ ყველაზე ლამაზი და პრანჭია. მე ვიპრანჭები ასე. ვდგები სარკესთან, თმებს ვიბარცხნი, ვიპრანჭები და პომადას ვისმევ. ზოგჯერ ვიცმევ დედიკოს მაღალ ქუსლიან ფეხსაცმელს. ერთხელ ფეხი გადამიბრუნდა და გამისივდა. ხო და მერე ექიმთან წამიყვანეს და რენტგენი გადავიღე. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება. საყვარელი მასწავლებელია ინეზა ირემაძე. იმიტომ რომ ლამაზია და არ ყვირის. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. ბავშვობაში მინდოდა რომ გამოსულიყავი მოსამართლე. ახლა მინდა ვიყო 10 წლის. იმიტომ რომ უფრო ჭკვიანი ვიქნები. მე ასევე მიყვარს ხატვა და ჩემით ვისწავლე. მე ვიცი გოგონას ხატვა, სახლის ხატვა, ყვავილის დახატვა, ხეს დახატვა, ბუჩქების დახატვა და ღრუბლის დახატვა და ველოსიპედის დახატვა. ყველაზე ძნელია მთების დახატვა. ყველაზე ადვილია ბუჩქების დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია თეთრი და არ მიყვარს წითელი. ჩემს ნახატებს იმიტომ ვაგროვებ, რომ დიდი რომ გავიზრდები დავათვალიერო. ყველაზე ხშირად შუქნი ნახატებს ანა მარია ბერიძეს. ის არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. მეგობრობა არის ერთად გართობა. მე სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბაბუ, ბებო და დაიკო. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა და ორი და. ჩემი და არის 9 წლის და ჰქვია სესილი. ის არის მხიარული, ჭკვიანი და პრანჭია. სესილი რომ გაიზრდება გამოვა პოლიციელი. ასე იმიტომ მგონია რომ კაცრი გამოხედვა აქვს. მამიკო არის კეთილი, ძლიერი და სიმპათიური. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, თბილი და პრანჭიკელა. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული მაკარონი. მე ვაცხობ ძალიან გემრიელ ხაჭაპურებს. პრინცესებიდან მე ვგავარ ფიფქიას. საყვარელი მულტფილმია ტომი და ჯერი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გადავიქცეოდი ნამდვილ პრინცესად და გავარჩენდი პრინცესას სასახლეს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ამერიკაში. წინა ბავშვმა დავიტოვა კითხვა. რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 12. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას. რა არის ბედნიერება? ბედნიერება არის გასეირნება, საჩუქარი და დედიკოსთვის ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.